მას გარეთ გამოსასვლელი შე და არი ამბავი. ვისაც რომელი კანდიდატი გსურს არჩევანი ქვეყელშია, დურავის მუშეურაცხო არ გიდას უდაუჭებს ხარ. სამონებულები რომელიც დაინიშნა არც საქართველოს არ ხონია გარდულები. იყო რამოდენიმე კანდიდატები გამოკვეთილი. მე მივეც პერიოდი იმისა თუ შეჯერებულიყო ერთად და საერთო აზრი ჩამოეყალიბებიათ. თვითონ შეთანხმებულიყო და რაღაც კონსესუსზე თვითონ მიაღწიათ. ეს რო ვერ გამოიკვეთა ამ პერიოდის განმავლობაში, მე გადავწყვიტე, რომ ჩვენ მოსახლეობას შეხვედრით და მათი აზრი გაგულგო და გაგუთვალისწინებინა. ჩავატარეთ არაოფიციალური არჩევნები, მეც დამას ხარე სახე მივეცი და არაოფიციალური არჩევნები ხარე, რომ გამოკვეთილიყო ვის უჭედა მოსახლეობა ხარ და ვის არ უკვეთ. ადგილობრივი თვითმართველობა როა ესე წავიდა დათქმაზე და ხავს კითხა ეს მომაკალი. აა, ეგკი კარგია, მაგრამ მაინც ისე რა ყველა ერთმანეთს ვისურვებთ, ერთმანეთს საპრობლემო ვარ და მაინც მიდის მე ესეთი რაღაცა რომ რაც არასწორია.